მეუღლეს ჩაცმის სტილზე დაუცინი ხართ? კი. ეს პასუხი არის სიმა. იას გაუხარდა. ია ჯაჯა. ამიღი აბაროთი ხო ჯაჯანი? ამაგიერო გადაგეხადა. აი, ახე რა. შეგეძლია მოგვიყვე? რატომ? გიო, რა არის ეს? ერთხელ მოხდა თუ ხშირად? არა, ხშირად ხდება, იმიტომ რომ ახლა რომ გამოვიყურები, რა თავდაბალი ვარ. საერთოდ არ მახასიათებს ეს ყალბი თავდაბლობა, მაგრამ შენმა გოგონებმა მითხეს, რომ რა სიმპათიურად გამოიყურებიო შენმა თანამშრომლებმა და ალბათ ასეა მართლა. იმიტომ რომ არა ვარ ჩემი თავისთვის ტიპი, აი როგორიცი ჩაიცვი, გაიხურე ეს, მოერგე ეს. ვერ ვანიჭებ სამწუხაროდ უპირატესობას ჩემს კარგად ჩაცმას, სტილზე ჩაცმას. ანუ შენთვის ეს პრიორიტეტი არ არის, პრიორიტეტი გემოვნება არ არის. სამ არ მაგ გემოვნება იმ გაგებ ხო? არა, მაგ გემოვნება მაგ მაგათაც ქალებში მაგ გემოვნება, მანქანებში მაგ გემოვნება, მაქვს გემოვნება სხვადასხვა რამ. აი ჩაცმი როგორ არა მაგ, მაგრამ აი არ მაგ პრიორიტეტული არ არის ჩემთვის ჩაცმა, სულ ამაზე მაგ ჩხუბი. 25 წელია ჩემი მეუღლეა, თუ 25 ასე ვაპირებ და 25 წელია მეჩხუბება. ეს არა ვინ უჯერებს თორე კი, მაგრამ დღეს დაუჯერე და აი კომპლიმენტებიც მივიღე. ანუ დღეს მეუღლემ ჩაგაცვა.